გენდერული ძალადობის წინააღმდეგ 16 დღიან კამპანიას ბოლნისი შეუერთდა ქვემო ქართლის ქალთა ასოციაცია მოზარდ გოგონებთან შეხვედრა გამართა. პროექტში ქართველებთან ერთად ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებიც აქტიურად მონაწილეობდნენ. ასოციაციის ხელმძღვანელმა მოზარდებთან კიდევ ერთხელ ისაუბრა ქალთა უფლებების შესახებ. აქციის მონაწილეებმა საკუთარი შეხედულებები და მოსაზრებები მთავარ გზავნილებად აქციას და ნახიდურში მსვლელობა მოაწყეს. ქვემო ქართლის ქალთა ასოციაცია ბოლნისში 2002 წლიდან იბრძვის ქალთა უფლებების დასაცავად. ჩვენ ახლა ვახორციელებთ პროექტს ეთნიკურად აზერბაიჯანული გოგონების ინიციატივები, რომლის ფინანსური მხარდამჭერია ქალთა ფონდი საქართველოში. პროექტის მთავარი მიზანია ეთნიკურად აზერბაიჯანული გოგონების ჩართვა 16 დღიან აქციაში. ნადრევი ქორწინება ხელს უშლის გოგონებს წარმატებას და განათლებას.